მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, მე გახლავართ დავით ბოტკოველი და დღევანდელი თემა შეეხება უშუალოდ RSI-ს ინდიკატორს. ანუ ადრე თხოვეს მე გადამეღო რამდენიმე ვიდეო ინდიკატორებთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა გადავიღებ ასეთ ვიდეოებს და პირველი ესეთი ინდიკატორი ეს არის RSI. საკმაოდ საინტერესო ინდიკატორი არის და შესაბამისად ძალიან, ესე ვთქვათ, პრაქტიკული გამოყენებაც მისი შეიძლება. მაგრამ სანამ დავიწყებდე უშუალოდ ამ თემაზე საუბარს, მინდა რომ შეგახსენოთ, რომ 22-ში, ესე ვთქვათ, 22 წამდე, ანუ სამშაბათ დღეს ბოლო დღე არის, ჩატარდება master class-ი უშუალოდ და ვისაც გაქვთ სურვილი, ეს უფასო master class-ი იქნება სამდღიანი და ვისაც კი იქნება სურვილი, აუცილებლად მომწერეთ, რა თქმა უნდა, უკვე მომწერეს რამდენიმე ადამიანმა და საკმაოდ სასიხარულო არის, რომ დაინტერესებული არიან ნორმალურად ივაჭრო ბაზარზე და შეგახსენებთ, რომ აი სამშაბათ დღეს დავიწყებთ, სავარაუდოდ სამშაბათ დღეს უკვე დავიწყებთ master class-ის ჩატარებას. მოდით ახლა გადავიდეთ უშუალოდ ჩვენს თემაზე, ხო? RSI-ს ინდიკატორი, ანუ რაც კი არის წარმოდგენილი ახლა ჩვენს გრაფიკზე, ეს არის სტანდარტული პარამეტრები. ანუ სტანდარტული პარამეტრების მიხედვით RSI-ს ინდიკატორი, ეს არის 14 პერიოდიანი ინდიკატორი და შესაბამისად მას გააჩნია აი აქ ორი ხაზი. ერთგვარად ეს ინდიკატორი გავს თითქოს სტოხასტიკურ ოსცილატორს. RSI-ს ინდიკატორი ძალიან დიდად განსხვავდება, მინდათ გითხრათ, სტოხასტიკური ოსცილატორისგან და რატომ. RSI-ს ინდიკატორის ფორმულა ეს არის ერთგვარი დამთვლელი ფორმულა, რომელიც ითვლის აღმავალი სანთლების რაოდენობას დაღმავალ სანთლებთან მიმართებაში და შესაბამისად 14 ამ შემთხვევაში თუ პერიოდი გვიწერია 14, რა თქმა უნდა, 14 პერიოდში. ანუ 14 სანთლებში. პლუს ამას RSI-ს ინდიკატორი თავისთავად აქცევს ყურადღებას თვითონ სანთლის სიდიდესაც. და შესაბამისად, აი ეს მთელი პარამეტრები წარმოდგენილი არის უკვე აი ესეთი ხაზის სახით. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სტანდარტული პარამეტრები დიდად, ესე ვთქვათ, არ არის გამოყენებადი დაბალ ტაიმფრეიმებზე, ხო? ანუ მაგალითისთვის 1 საათიან ან 4 საათიან ტაიმფრეიმებზე. რატომ არ არის გამოყენებადი? იმიტომ რომ რეალობაში 14 პერიოდი, 14 პერიოდიან ზირთადში იყენებდნენ ხოლმე უშუალოდ კვირის გრაფიკებზე. ამიტომ სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ექსპერიმენტი ჩატარდა RSI-ს ინდიკატორთან დაკავშირებით და ზირთადად დაბალ ტაიმფრეიმებზე, ანუ 1 საათიანზე და მის ქვევით არა, რა თქმა უნდა, მე არავის არ ურჩევ, რომ 1 საათიანის ქვევით გამოიყენოს. 1 საათიან ტაიმფრეიმზე ძირითადად იყენებენ ხოლმე 9 პერიოდიან ან 8 ან 9 პერიოდიან უშუალოდ RSI-ს ინდიკატორს. აქვე მინდა აღნიშნო შემდეგი რამ, რომ RSI-ს ინდიკატორზე ეს 30-იანი და 70-იანი პარამეტრები. ეს რა თქმა უნდა, ესეც სტანდარტული არის და გამომდინარე იქიდან, რომ ეს ინდიკატორი არის უფრო მთვლელი ინდიკატორი, ხო? ანუ როგორც კალკულატორის ფუნქციას ასრულებს, აღმავალ სანთლებს აფარდებს დაღმავალ სანთლებთან. აი, აქედან გამომდინარე, ეს ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე შეცდომაში შეყვანის ძალიან დიდი მომენტი ტრეიდერებში, იმიტომ რომ ას როგორც სტოხასტიკს ფაქტიურად მასე გამოიყენებენ. ანუ თუ ბაზარი ავიდა 70-ის ზევით და გამოვიდა 70-დან, აი აქ ზუსტად ეს შემთხვევა არის, ხო? 70-ის პარამეტრის ზევით ავიდა და გამოვიდა 70-დან, ხშირად ამას აღიქვამენ როგორც გაყიდვის სიგნალს, რაც თლად ასე არ არის. ამიტომ აი სტან მე პირადად ვიყენებდი, რა თქმა უნდა, RSI-ს ინდიკატორს და ამიტომ სტანდარტული პარამეტრებიდან, პარამეტრებისგან განსხვავებით, მე უშუალოდ პარამეტრებში წერდი შლიდი აი ამ 30 და 70-იანს და უშუალოდ მხოლოდ და მხოლოდ ვაყენებდი ხოლმე 50-იან პარამეტრს. და აი ჩვენი 50-იანი პარამეტრი აი ასე გამოიყურება. ანუ შუა ხაზი, ესე ვთქვათ, ანუ ინდიკატორი მუშაობს 0-დან 100-მდე. შესაბამისად, აი ეს შუა ხაზი ზუსტად ესე გამოიყურება. ანუ თუ 50-იანი პარამეტრის ზევითად გას ფასი, ეს ნიშნავს, რომ ბაზარზე განვითარებული არის
აღმავალი მოძრაობა თუ 50-იანის ქვევითად გასფასი, რა თქმა უნდა, ნიშნავს, რომ ბაზარზე განვითარებული არის დაღმავალი მოძრაობა. მაგრამ აქვე მინდა აღნიშნო შემდეგი რამ, რომ სუფთად, აი ასე გამოყენება, რომ მხოლოდ ამხოლოდ ზევით გადავიდა და ვიყიდო და ქვევით გადავიდა გავყიდო, რა თქმა უნდა არ შეიძლება და ასე ვთქვათ, რამდენიმე ვარიანტს გაჩვენებთ, რაში გამოვიყენოთ, ხო, და როგორ გამოვიყენოთ ეს ინდიკატორი. და აქვე კიდე პარამეტრთან დაკავშირებით, პარამეტრიც ცოტა დავაკლოთ, იმიტომ რომ რაც უფრო იზრდება პარამეტრი, უფრო სწორხაზოვანი ხდება ინდიკატორი, ამიტომ ხშირ შემთხვევაში 9 ან 8 პერიოდიანს, ამ შემთხვევაში აი 9 პერიოდიანი დავაყენე და როგორც ხედავთ, პარამეტრების ცვლილებასთან ერთად ინდიკატორის მაჩვენებელიც შეიცვალა. უბრალოდ გავზრდი, რომ ჩანდეს ჩვენი ინდიკატორი კარგად. მოდით ახლა ვთქვათ, რაში გამოვიყენოთ უშუალოდ ეს ინდიკატორი. პირველ რიგში ინდიკატორს გამოიყენებენ, რა თქმა უნდა, პირდაპირი გაგები ტრენდის მიმართულება რომ დაინახო. იმიტომ რომ ფორმულიდან გამომდინარე ასე არის, ხო, რა თქმა უნდა. და პლუს ამას აქვე მინდა აღნიშნო, რომ აქ მარტო აღმავალ მოძრაობას არ აკვირდებია. აქ აკვირდებიან უშუალოდ ინდიკატორის მაჩვენებლებზე, ან მინიმუმებზე, ან მაქსიმუმებზე. აი მაგალითისთვის როგორც აქ არის, ხო, აი მინიმუმები იზრდება, მაქსიმუმებიც იზრდება, ანუ ირღვევა მაქსიმუმები, შესაბამისად ბაზარზე განვითარებული არის აღმავალი მოძრაობა. თუ გადავავლებთ თვალს ინდიკატორს, ჩვენ დავინახავთ, რომ ესეთი მაქსიმუმების რღვევით ნამდვილად ჩვენ ხედავთ ხოლმე რაღაც გარკვეულ სულებს. მაგრამ პლუს ამას ჩვენ შეგვიძლია ინდიკატორი გამოვიყენოთ კიდე სხვა დანიშნულებით. აი სხვა დანიშნულება ამ შემთხვევაში მდგომარეობს დივერგენციული პროცესების დასადგენად. საბირჟო საქმიანობაში ეს დივერგენცია ცოტა ესე სხვანაირი სიტყვა არის, მაგრამ საბირჟო საქმიანობაში ეს ნიშნავს რას? რომ ესე ვთქვათ, ბაზრის მოძრაობა განსხვავდება ინდიკატორის მოძრაობისგან. ანუ რეალობაში რაც კი ბაზარზე არის მოძრაობა, ამ შემთხვევაში RSI-მ იგივე უნდა ასახოს, მაგრამ ხანდახან ხდება ისე, რომ ჩვენი ბაზრის მოძრაობა და ინდიკატორის მოძრაობა ერთმანეთისგან განსხვავდება. ამ შემთხვევაში ვგულისხმობ მაქსიმუმებს და მინიმუმებს. ანუ ყოველი სვლა, რა თქმა უნდა, არა, აი აქ შიგნით რაღაც დივერგენციები დავინახო, თავისთავად არა. ამ შემთხვევაში არის მაგალითად მაქსიმუმი, კიდე მაქსიმუმი, კიდე მაქსიმუმი, კიდე მაქსიმუმი და აი ამეებში შემიძლია დავინახო დივერგენცია. ეს რაც შეეხება უშუალოდ მოძრაობის დასასრულს, ანუ ამ დროს ტრეიდერთა უმრავლესობა, ნუ აი ამ პროცეს ადგენს ხოლმე, რომ აი აქ დასრულდა მოძრაობა, თუ მოძრაობაში დაინახა დივერგენცია. და მეორე საკითხია, ეს არის უშუალოდ კორექციების დროს დანახული დივერგენციები. კიდე კონვერგენციებსაც უძახიან მას, მაგრამ ну თლათ ესეთი სუფთა სიტყვები არ არის, მინდა გითხრათ, ამიტომ დავარქოთ იმასაც დივერგენცია, ანუ განსხვავება, ერთგვარი წინააღმდეგობა, ესე ვთქვათ, ინდიკატორსა და ჩვენს გრაფიკ შორის. და აი ეს დივერგენციული მომენტები შეგვიძლია დავინახოთ ასევე კორექციებში. მოდით ჯერ მოძრაობაში დავინახოთ დივერგენცია და აღნიშნოთ რამდენიმე ესეთი დივერგენცია და იმედია თქვენთვის გასაგები იქნება. ძალიან მარტივია რეალურად, თუ ჩვენ შევხედავთ მაგალითად აი ამ ბოლო მოძრაობას, ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ აქ ბაზარი თავისთავად იზრდება, ხო, ანუ ჩვენმა ბაზარმა დააფიქსირა მაქსიმუმი, დაგვიფიქსირა აქ მინიმუმი და შემდეგ ისევ მაქსიმუმი. და შემდეგი სულები, რაც კი გაკეთდა, ანუ ფაქტიურად შემდეგ გასწორდა ჩვენი ბაზარი, ანუ მაქსიმუმებისკენ, ესე ვთქვათ, აღარ წასულა ბაზარი, უშუალოდ იყო ერთ დონეზე გასწორებული, აქ ერთ-ორ პუნქტს თავისთავად არ გულისხმობ, რომ გადაცდა თუ ცრუგარღვევა გააკეთა და ასე შემდეგ, მაგრამ აქ ფაქტიურად გასწორებული იყო ბაზარი. რა ხდება ამ შემთხვევაში ჩვენს RSI-ის ინდიკატორზე? აქ საპირისპირო სურათია. თუ დავაკვირდებით აი ამ მაქსიმუმს, ამ მაქსიმუმს შეესაბამება აი ეს პიკი. უშუალოდ ეს მაქსიმუმი RSI-ის ინდიკატორზე.
შემდეგ ამ მაქსიმუმს თუ დავაკვირდებით, ეს მაქსიმუმი დაახლოებით შეესაბამება ამ პიკს, ხო, ამ მაქსიმუმს უშუალოდ. მაგრამ განსხვავებით იმისგან, ფასის მოძრაობისგან, აქ ვითარდება არა აღმავალი სვლა, არამედ ვითარდება უშუალოდ დაღმავალი სვლა და თუ უფრო შორს გავწევთ ჩვენს ტრენდის ხას, ამ შემთხვევაში ხო აი ბოლო მაქსიმუმი რაც კი დაფიქსირდა, ამას შეესაბამება ეს მაქსიმუმი. ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ RSI-ის ინდიკატორზე დაფიქსირებული არის უშუალო დივერგენციული პროცესი. ანუ განსხვავება არის ამ შემთხვევაში ფასსა და ინდიკატორის მაჩვენებელ შორის. შესაბამისად, ასეთ დროს ხოლმე ტრეიდერები ხშირ შემთხვევაში გადადიან უშუალოდ ყიდვის პოზიციებიდან გადადიან გაყიდვის პოზიციებზე და ნუ გარკვეულ მოგებასაც ღებულობენ ხოლმე. თუმცა მინდა გითხრათ, რომ მხოლოდ და მხოლოდ RSI-ის ინდიკატორზე დაყრდნობით გაიხსნას პოზიცია, მე არ ვამართლებ თავისთავად და აქვე რაღაც გარკვეული ფილტრაცია დაგჭირდებათ, ხო? ნამდვილად არის ეს გაყიდვის პოზიციები, თუ თქვათ შეიძლება დროებითი შეჩერება და შემდეგ ისევ გააგრძელოს მოძრაობა. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც თქვათ წინაღობა მხარდაჭერის დონე, აი ამ შემთხვევაში არის წინაღობის დონე, ხო? მშვენიერი 2 დღის მანძილზე ბაზარი იჭერდა თავს. შეგიძლიათ გამოიყენოთ მაგალითად იგივე სანთლების თეორია, ცოტა მაღალ გრაფიკზე 4 საათიანზე ან დღის გრაფიკზე და ასე შემდეგ. და შემდეგ მიიღოთ ესეთი გადაწყვეტილება, გაყიდოთ თუ არა. შეგიძლიათ საერთოდ არ მიიღოთ გადაწყვეტილება RSI-ის მიხედვით, უბრალოდ ეს იყოს თქვენთვის როგორც ფილტრის საშუალება, ანუ თქვენ დაინახოთ უშუალოდ ბაზრის შეჩერება და როგორ თქვათ ჩერდება უშუალოდ ბაზარი. რთული არის საერთო ჯამში, მინდა გითხრათ, როდესაც თქვათ ადამიანი ცდილობს ტრენდის საწინააღმდეგოდ, ანუ ამ შემთხვევაში მოძრაობა მიდიოდა ზევი და მოძრაობის საწინააღმდეგოდ გახსნას პოზიცია. იგივე დივერგენციული პროცესები, ხო? შეიძლება ითქვას, რომ დაფიქსირდა აი ამ სამ მაქსიმუმთან, ანუ ერთი მაქსიმუმი, მეორე მაქსიმუმი, მესამე, სამივე მაქსიმუმი ასე თუ ისე ზევით მიდის. პირველი, მეორე მაინც, ანუ ჯერ დაფიქსირდა ესეთი სვლა, შემდეგ დაფიქსირდა ესეთი სვლა. აქაც რა თქმა უნდა გადაცდომები გვაქვს დიდი ისეთი არაფერი განსაკუთრებული და აქ ვამჩნევთ საპირისპირო სურათს. ანუ აქაც ესე ვთქვათ, ერთგვარად RSI-ის ინდიკატორმა გვითხრა რომ მოსალოდნელი იყო ბაზარი წასულიყო დაღმავალი მიმართულებით და ნუ გარკვეულ პერიოდამდე ბაზარი წამოვიდა ასევე დაღმავალი მიმართულებით. მაგრამ აქვე საინტერესო არის, ხო, აი კიდე მაგალითად რომ შევადაროთ, ხო, ორი მინიმუმი. ანუ ჩვენ არ ვარჩევთ მაგალითად ამ მინიმუმსა და ამ მინიმუმ შორის ესე ვთქვათ მაჩვენებლებს. იმიტომ რომ დიდი მანძილი ამ შემთხვევაში და RSI-ის ინდიკატორი ესეთი დიდი მანძილებს თავისთავად ვერ გვაჩვენებს. ჩვენ ვარჩევთ ახლო swing ესე ვთქვათ მინიმუმებს და მაქსიმუმებს. აქაც ჩვენ ხედავთ რომ ბაზარი მოდის ქვევით საერთო ჯამში, ხედავთ რომ მინიმუმი სად არის დაფიქსირებული, ეს მინიმუმებიც ქვევით არის ვიდრე წინა მინიმუმები და აქ ვამჩნევთ საპირისპირო სურათის ეს სურათს ხედავთ უშუალოდ, ხო? აქაც ჩვენ გვაქვს ის პროცესი, რასაც ქვია დივერგენციული პროცესი. და შესაბამისად, მე ბაზარი წავიდა უკვე აღმავალი მიმართულებით. თავისთავად ახლა ყველაფერი, ყველა დეტალს რო გადავხედოთ, რა თქმა უნდა, აღმოვაჩენთ, რომ ყველაფერი ესე იდეალურად და კარგად არ მუშაობს ბაზარზე და შეიძლება ცრუ დივერგენციული პროცესებიც დაგვიფიქსიროს ბაზარმა. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ დივერგენცია შეიძლება გამოვიყენოთ როგორც გითხარით ფილტრაციის სახით, რომ შეიძლება ეს იყოს უბრალო შეჩერება. უბრალო ბაზრის შეჩერება, აი როგორც აქ მოხდა, ხო? კორექციაში გადმოვიდა ბაზარი და ამის შემდეგ ბაზარი დაიძრა აღმავალი მიმართულებით. აქ რა თქმა უნდა რამდენიმე დღე, ანუ 3 დღის მანძილზე ბაზარი ასე თუ ისე ქვევით მოდიოდა. გასაგებია, რომ სამდღიანი ტრენდი იყო დაღმავალი განვითარებული, მთლიანობაში კორექციული ტრენდი და შესაბამისად რაღაცის გაკეთება შეიძლებოდა, მაგრამ აი ამ პროცესში შეიძლება ვერაფერი განსაკუთრებული ვერ გავაკეთოთ. აი შემდეგ უკვე როგორ განვითარდა, ხო? აი მინდა რომ ამას მივაქციოთ ყურადღება. აქ ბაზარი დაიძრა ზევით, ანუ განავითარა ბაზარმა აღმავალი მოძრაობა და ასევე RSI-მაც
თავისთავად განავითარა აღმავალი მოძრაობა, ანუ გვითხრა ერთგვარად ინდიკატორმა, რომ ყველაფერი წესრიგშია და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია, ესე ვთქვათ, გავაგრძელოთ აღმავალი სვლით მუშაობა. ახლა მინდა გაჩვენოთ ერთი საინტერესო დეტალი, რომელიც შეეხება უშუალოდ და ეს მე ვერ პირადად გეტყვით, რომ დიდი ხნის მანძილზე უყურებთ მე RSI-ს ინდიკატორს და ვერაფრით ლოგიკაში ვერ მოვაქციე, რატომ აკეთებს ამას RSI-ს ინდიკატორი. ესაა უშუალოდ კორექციები. აი, კორექციულ პროცესებში შეიძლება ესეთი კარგი მომენტები აღმოვაჩინოთ, რომ ესეთი კარგი დაჭერითი მომენტები აღმოვაჩინოთ ბაზრის მხრიდანაც, ერთი მხრივ გრაფიკულად და მეორე მხრივ უშუალოდ ინდიკატორის მხრიდანაც დადასტურება გქონდეს. ანუ მაგალითისთვის, როდესაც ბაზარი ავითარებს სწორ მოძრაობას, ანუ როდესაც მაქსიმუმ მინიმუმების ცვალებადობა ერთი მიმართულებით ვითარდება, ამ შემთხვევაში RSI-ს ინდიკატორმაც იგივე უნდა განავითაროს, ხო, როგორც თქვით. აი, მაგალითისთვის აქ მაქსიმუმი დგას, შემდეგ ახალი მაქსიმუმი დადგა გზევით, აქ გვაქვს აღმავალი სვლა RSI-ს ინდიკატორზეც, ასე თუ ისე განვითარდა აღმავალი სვლა. ანუ, რა თქმა უნდა, ეხლა RSI მოძრაობს 0-დან 100-მდე და აქ ეხლა 101 და 102 და 103-ზე ვერ გადავა, ხო? ამიტომ როგორც ავითარებს მოძრაობას, ესეც უნდა დავინახოთ, მაგრამ აი შემდგომ უკვე, როდესაც გვაქვს ჩვენ ესე ვთქვათ სვლა ქვევით, ანუ კორექციული უკუსვლა 1 და კორექციული უკუსვლა 2. აქ უკვე RSI-ს ინდიკატორის მაჩვენებელი და ბაზრის მაჩვენებელი ერთმანეთისგან განსხვავდება. აი ეს მინიმუმს, ამ მინიმუმს შეესაბამება ეს მინიმუმი და შემდეგ მინიმუმს ამას შეესაბამება ეს მინიმუმი. ანუ აქ უშუალოდ აქაც გვაჩვენებს დივერგენციულ პროცესს, რაც ერთგვარად მიუთითებს იმაზე, რომ ბაზარი უკვე დაიძრა, შეიძლება დაიძრას უკვე ტრენდის მიმართულებით, ანუ ამ შემთხვევაში აღმავალი მიმართულებით. და შესაბამისად ამის გამოყენება თავისთავად შესაძლებელია. ეხლა შესვლის მომენტებს რაც შეეხება, ხო? რა თქმა უნდა, ბევრს ნახავთ ესეთ მომენტს. აი, მაგალითისთვის მოდით შევადაროთ, აქ როგორ სწრაფად ვითარდება უშუალოდ ბაზარი, აქ ისეთი სისწრაფით ვეღარ ვითარდება ბაზარი და ბოლოს, ანუ ამასა და ამას შორის დივერგენცია არ გვაქვს. ანუ აქაც ასე თუ ისე განვითარებულია ბაზრის მოძრაობა უშუალოდ RSI-ზე და შემდგომ, აი დააკვირდით, შემდეგი მაქსიმუმებს შორის უკვე გვაქვს დივერგენცია. აი შემდეგ მაქსიმუმებს შორის გვაქვს დივერგენცია და აქ საერთოდ შეიცვალა, ესე ვთქვათ, მოძრაობები და შეგიძლიათ ნახოთ ეს უშუალოდ, თქვენ თვითონ შეამოწმოთ ხოლმე უშუალოდ აი ეს პროცესები. ხო, და კიდე ერთი მომენტი უკაცრავად, კიდე ერთი მომენტი, რაც მე რასაც მე ვაკვირდებოდი ხოლმე უშუალოდ ბაზარზე RSI-სთან ერთად, ეს იყო მაგალითისთვის, როდესაც ბაზარი ავითარებდა ამ შემთხვევაში დაღმავალ მოძრაობას და RSI-ს ინდიკატორის მაჩვენებელი ფაქტიურად სწორი იყო, ხო, პატარა დივერგენციული პროცესებით იყო, ერთგვარად თითქოს წინაღობის დონე იყო აღნიშნული RSI-ს ინდიკატორზე. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ შესვლის მომენტებს, აი შესვლის მომენტები შეიძლება, როგორც გითხარით, იყოს ფილტრაცია დაგჭირდებათ აუცილებლად, იყოს მაგალითად, როგორც ვთქვათ, იგივე იაპონური სამხრების თეორია ამ შემთხვევაში. შესვლის მომენტების სახით შეიძლება იყოს მაგალითისთვის ვთქვათ სხვა ინდიკატორიც, ამ შემთხვევაში სტოხასტიკური ოსილატორი, ვთქვათ, ადამიანმა ზუსტად დაინახოს ად არის ვთქვათ შესვლა. ან 50%, ისევ RSI-ს 50%, ანუ თუ ბაზარი კორექციაში წავიდა და შემდეგ შემოვიდა, ისევ ამ შემთხვევაში კორექციაში წავიდა ნიშნავს, რომ 50%-ით დაღმავალ ტრენდში ვარ და 50%-ით განავითარა, ხო? ოღონ ძალიან არა, რა თქმა უნდა, ხო? სადღაც 50-დან 70-მდე მოდი, ესე ვთქვათ, განავითარა მოძრაობა და ისევ შემოტრიალ და 50-ს ქვევით, შეიძლება უკვე ჩავთვალოთ, რომ ბაზარი დაიძრა დაღმავალი მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენი, ესე ვთქვათ, მაჩვენებელი გვეუბნება, რომ დაღმავალი სანთლები უფრო მეტი არის ვიდრე აღმავალი სანთლები. ან პირიქით, ხო? როდესაც გვაქვს აი ესეთი მომენტი და ბაზარი დაიძრება 50-ზევით, აქ უკვე გვეუბნება ინდიკატორი, რომ
აღმავალი სანთლები უფრო მეტი არის, ვიდრე დაღმავალი სანთლები. Ну, ამ შემთხვევაში, აი ამ სანთელზე, აი ამ პატარა სანთელზე, აი დააკვირდით, როცა დაიხურებოდა ეს სანთელი, აქ ჩვენ უკვე გვქონდა მაჩვენებელი 50 ზევით და ჩვენ შეგვეძლო უკვე გაგვეხსნა ბაიზე პოზიციები. Და თქვენ ესე იგი გირჩევთ რომ თუ თქვათ ვინმეს გნებავთ ინდიკატორული სისტემებით ვაჭრობა აუცილებლად ჯერ შეამოწმეთ ისტორიაზე ეს ერთი და მეორე მიმდინარე სიტუაციებზე თავისთავად და შემდეგ ისე გამოიყენოთ ანუ ხელაღებით გამოყენება თუნდაც ინდიკატორების თუნდაც რა ინდიკატორიც არ უნდა იყოს რა სისტემაც არ უნდა იყოს თავისთავად არ გირჩევთ ამიტომ გამოიყენეთ, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს მეთოდი, მე გავიყენებდი ამ მეთოდს დივერგენციების დასანახად და შემდეგ რა თქმა უნდა ვიყენებდი უშუალოდ სხვა მეთოდს შესვლის მომენტების დასაჭერად. Სულ ეს იყო მეგობრებო, რისი თქმაც მინდოდა, კიდე ერთხელ შეგახსენებ, რომ სამშაბათს ჩატარდება ჩვენი უფასო მასტერკლასი, სამდღიანი, სამი დღის მანძილზე იქნება ეს მასტერკლასი და ვისაც სურვილი გაქვთ, კლავ დამიწერეთ და აუცილებლად მერე აგიხსნით მეილზე მოგივათ სამშაბათს ვინც დამიწერა რომ მასტერკლასის გავლა უნდა სამშაბათ დღეს მეილზე მოგივათ ინსტრუქცია ერთგვარი ბჭყალებში ინსტრუქცია რა თქმა უნდა როგორ და რა უნდა გააკეთოთ რომ დაესწროთ ამ მასტერკლასს ყველა წარმატებებს გისურვებ და გმადლობთ ყურადღებისთვის.